კონსერვატიული მოძრაობის ლიდერი პროკურატურის მიერ წაყენებულ ჯგუფური ძალადობის ბრალს არ აღიარებს. ზურაბ მახარაძის განმარტებით მისი და მისი თანაგუნდელების ქმედება რეაქცია იყო იმ ადამიანებზე, რომლებიც 23 მარტს ზუგდიდის ოფისში მათ აგრესიულად მიუვარდნენ. მახარაძის თქმით, გამოძება მათი ძალადობისა და ფიზიკური შეხების ვერცერთ კარტს ვერ წარადგენს. ზუგდიდის სასამართლო აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე კონსერვატიული მოძრაობის ორი წარმომადგენლის მიმართ ხვალი მსჯელებს, მუხლი, რომლითაც მათ ბრალი ედებათ, ორ წლამდე პატიმრობას, ჯარიმას ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომას ითვალისწინებს. კუშინ გავრცელა პროკურატურამ განცხადება, რომლის მიხედვითაც ზურაბ მახარაძესა და კონსერვატიული პარტიის კიდევ ერთ წევრს გიორგი გოგას ბრალი ჯგუფური ძალადობისთვის წარადგინათ, თუმცა ისინი დაკავებულები არ არიან. ვიღაცები მოგვივარდნენ ოფისში. დაიწყეს პროვოკაცია. მივედით უთხარით, რომ თუ რამე კითხვები გაქვს, აგერ შეხვედრა არის, შემოდი დაჯექი, კითხვები რაც აქვს დასვი. არა, ეგ არ გვინდა, დაიწყეს რაღაცების ყვირილი, ხალხის მოგროვება და მან დრო შევედით კონტაქტში, ანუ ორივე მხრიდან წავიდა რაღაცა ფრაზების სროლა, გაწევა, გამოწევა, მაგრამ ხელი არავის არ დაურტყია, არც იმათ ჩვენთვის, არც ჩვენ იმათთვის. იქ ძალადობა საერთოდ არ ყოფილა, ანუ როცა ბევრი ხალხი დგას ერთ ადგილზე, არის ჩოჩქოლი, გაწევ, გამოწევა და ერთმანეთის მიმართ რაღაცა ხმამაღალი ფრაზები. ეგ არ არის ძალადობა. ძალადობა არის, როცა ეგ გადადის ჩხუბში. და ჩხუბში იქ არ გადასულა რეალურად.